ერთთა მამისათა, დაწისათა, დაწმენდისა სულისათა, ჩვენთან არის ღმერთი. ღმერთმა დააბრძოს, ღმერთმა გააგახავნეს ის კურთხევა, წყალობა, მადლი, სიკეთე ხისგან ამოღებოდეთ. მინდა ისე და ისე მადლობი დავაწყო დღევანდელი დღეს. ღმერთმა გააგახავნოთ ამ სიცივეში, ამ ყინვაში, მაინც რომ მოდიხარ და მაინც რომ ესწრებით, ამ მსახურება ძალიან მნიშვნელოვანია და ღმერთის წყალობა, სიკეთე და მადლი ამოღებოდეთ. დღევანდელი წლის მალე შეიგეციოთ. დაიფაროს და დაიცვას თითოეული თქვენთაგანი ღმერთმა. მადლი და წყალობა ხის არ მოგლებოდეთ და ბედნიერი და გახარებულები დავყოფოთ ღმერთმა და შეიგეციოთ ის მალე თითოეული თქვენთაგან სამი. რაც შეეხება დღევანდელ დღეს. რაზე მინდა დღეს რომ ვესაუბროთ დღევანდელ დღეზე, უკვე თითქმის ნახევარი მარხვა უკვე დავიდა. ნახევარი მარხვა დაგჭირს ესე დასავლეთ და თუ რომელიმე თქვენგანს ჯერ კიდევ მარხვა არ დაგიწიათ, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია რომ დღეიდანაც დაიწყოთ ეს მარხვა და მაინც რაღაცა თქვენი პატივისცემა გამოხატოთ ამ საოცარი დღესასწაულის მიმართ, რომელსაც შობის დღესასწაული ქვია. დღეს რაღაცა მინდა შევხედოთ თუ მარხვის სარწ და მარხვის მნიშვნელობაზე მესაუბრა. რამოდენიმე დღის ვკითხულობდი წმინდა ალექს შუშანიას მოძღვრებას, სწავლებას და მისი სწავლება შეხვდა მარხვასთან დაკავშირებით და საოცარ ამის ამბობს. მარხვასთან დაკავშირებით საოცარ გამარტავს ის მარხვის მნიშვნელობას და ესეთ რამეს ამბობს რომ მარხვაო არისო ჩვენი საზღვარიო დადებულიო, ესე ზღვარია დადებულიო მარხვაო ჩვენსა და ღმერთს შორისო. ზღვარია დადებული ადამიანი როგორც კი დაიბადაო და ღმერთმა როგორც კი ადამიანის შექმნა დააბადა ადამიანის ქვეყანაზეო მას იმწამიდა როგორც კი შექმნა ღმერთი და პირველი როგორც კი ღმერთი დაელაპარაკა მას და ჩააბარა თერი სამყარო პირველი რაც ღმერთმა მას დაავალა მარხვა. ანუ ადამიანის სამოთხეში ყოფობა, როცა ადამიანის სამოთხეში ყოფობაო, სამოთხეში თუ კიდევ იყო, უნდა მარხვას იცავდება. ანუ მარხვაში ყოფი ადამიანი იმყოფოდა სამოთხეში. ანუ სანამ მარხვას ადამიანი არ არღვევდაო, მარხვის დარღვევამდე ადამიანი ყოფოდა სამოთხეში. როგორც კი ადამიანმა მარხვა გაარღვიაო, ის მარხვის დარღვევის შემდეგ გაძევდა სამოთხიდან. ანუ მარხვის დამღებელი ადამიანის მდგომარეობა სამოთხეში ყოფობა არ არისო. ანუ როგორც კი ადამიანი მარხვას არღვევს, ადამიანი მარხვას არ იცავს, ის უკვე სამოთხეში აღარ არის, ის სამოთხის გარეთ არის. ანუ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც დედამიწაზეო არ მარხულობსო და მარხვას არ იცავსო, ის გავსო იმ ადამიანსო, რომელიც არის სამოთხიდან გამოძევებული, რომელიც სამოთხიდან გამოძევდა და სამოთხის გარეშე ყოფობსო. და ადამიანი, რომელიც მარხვას ინახავსო და საკუთარ თავს მარხვაში ამყოფებსო, ის გავს იმ ადამიანსო, რომელიც სამოთხეში ყოფა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი მისვამს კითხვას, აი, მამო, რა აუცილებელია მარხვის დაცვა რა ხარ? მარხვის გარეშე ღმერთი არ შემიწყალებს, ღმერთი არ დამიცავს, არ დამიფარავს, ღმერთსა ისე არ უყარები მარხვა შევინახავ თუ არ შევინახავ. რა მნიშვნელობა აქვს? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მარხვის დაცვას. უდიდეს მნიშვნელობა აქვს მარხვის დაცვას. დღეს კითხულობდი ისაკ ასურს კითხულობდი და ესეთი რამე უწერია წმინდა ისაკ ასურს საოცარ რამეს ამბობს ის მარხვასთან დაკავშირებით. წარმოიდგინეთ თქვენო მარხვა რა არისო? მაცხოვარმაც კი განკაცებულმა ღმერთმა, რომელიც ამ ქვეყანაზე განკაცდაო და მიწაზე მოვიდა განხორციელებული ხორცი შეისხავა. პირველი როგორც კი ადამიანების წინაშე გაცხადა მაცხოვარი და როგორც კი მან ნათელი იყო იოანეს ღვთისმსხურისგანო, პირველი რაც იცნება აღასრულაო, მარხვის დაცვა დაიწყო მაცხოვარმა. ანუ პირველი, ანუ რითაც დაიწყო ამ მოღვაწეო და ხალხის წინაშე გამოცხადაო, ნათლის ღების შემდეგ იყო მარხვა, ანუ ნათლის ღების შემდეგ ის გავიდა უდაბნოში და 40 დღეის მარხულობა. ანუ მანაცო პირდაპირ ხაზი გაუსვაო იმასო რომ მარხვა არის ადამიანის მყოფობა სამოთხეში. ანუ ის რაც რატომ მოვიდა ქრისტე, რომ ის ადამიანის ცოდვა ჩვენთვის გამოესყიდა, ადამიანის უცოდვა გამოესყიდა. ამიტომ მისი მარხვის დაცვაო ადამიანთან დაბრუნებას ნიშნავდა. ამიტომ პირველი რომელიც მან აღასრულა ნათლის ღების შემდეგ იყო მარხვა და მარხვა დაიცვა უბრალოდ და თქვენო წარმოგიდგენთ ესეთ კითხვას ვამს ისაკასური. წარმოგიდგენთ ვინცო ჯური დაადგინაო, ვინცო ადამიანი შექმნაო, მან იმარხულაო და შენთვისო ვისაც ეს ჯური დაიდო, შენ არ მარხულობო, შენ რა გადაგარჩესო მარხვის გარეშე და რითი უნდა გადარჩეო, შენ თუ მარხვას არ ენახავ და არ იცავ. როგორ უნდა გადარჩე, რა უნდა გიშველოსო. და წმინდა ალექს შუშანის ეწერა ესე სიტყვები რომ როგორც კი ადამიანო მარხვა დაარღვიაო, ესე სიტყვას ხავს წმინდა ალექს შუშანია. ადამი გაპირუტყუდაო, პირუტყს მიემსგავსაო და პირუტყული ცხოვრება დაიწყო. ესე სიტყვას ხავს ადამი, წარმოიდგინე. ანუ ადამიანი რომელიც არ მარხულობს, ის არისო ამ ქვეყნეული, ანუ მიწიერი, ამას სოფლის მაცხოვრებელი. წმინდა ისაკასური ამბობს, სოფლთან დაკავშირებით ეს რამის გამარტა, სოფლთან დაკავშირებით ეს რამის ამბობს, რა არის სოფლელობა და რა არის სოფელში მაცხოვრებლობა. სოფლელობა და სოფელი ნიშნავს იმას, როცა ადამიანსო
ზეციური მოქალაქეობა აღარ უნდაო და ამ სოფელში არისო ჩარჩენილიო და ამ სოფლის სულით ცხოვრობსო და ვინ არისო ამ სულის პატრონიო, ამ სოფლის პატრონიო. ამ სოფლის პატრონი არის ეშმაკი. თქვენ გახსოვთ, ისაც მაცხოვარი გამოიცნებოდა ეშმაკისგან, ეშმაკი ეუბნება მაცხოვარს. ეს სოფელი ჩემია, ამ სოფლის მეფე მე ვარ და გინდა შენ რომ ამ სოფლის მეფე გაგხადო? მაშინ დაამორჩილე მე. მაშინ ჩემი ნებები, ჩემი სურვილები აღასრულე და თუ შენ მე დაამორჩილები, მე შენ ამ სოფლის მართლად გაგწევ. ანუ ეს სოფლელობა და ეს სოფლური აზროვნება არის ის, როცა ადამიანი ამას სოფლის აზრშია ჩაფული. ამას სოფელზეა გადართული, რა ჩამოს, რა ჩაიცვას, რა დაიხუროს, ვაიმე ფშიერი არ დარჩე, ვაიმე ეს არ მომაკვდეს, ვაიმე ეს არ ვარქო, ვაიმე ახლა რამე შემშულოს არ დაემართოს ისე რაღაცის გარეშე არ დარჩე და მთელი მისი აზროვნება ამ სოფელშია მოცული. აი მთელი ფიქრი, აზრი, ყველაფერი ამაშია. ადამიანს არ აქვს ღვთისმსახური და ღმერთს ვერ ედობა ადამიანი. ეს არის სოფლის აზროვნება, ამას სოფლის აზროვნება, რომელიც ადამიანს იყვავს. და ეს სიტყვა ის სოფლელობა, აი ეს ყველა წმინდა წერილში წმინდა ამათა სულ ესე განიმარტება ეს სიტყვები და ამიტომაც სოფლელობა იყო დამამცირებელი სიტყვა. ადამიანს რო შესოფლელო რომ მიმართავ და რო ეტყვი, ეს ნიშნავს რომ ადამიანის დონეს აღნიშნავ, რომ რა დონის ადამიანია. ნახე როგორი მიწიერი ადამიანი, როგორ დაუფლებულია მიწას, როგორ მიწიერი ცხოვრებით ცხოვრობს. ამას ნიშნავდა სოფლელობა. ქალაქელობა რას ნიშნავდა? ქალაქელობა ნიშნავდა ზეცის მოქალაქეობას. რომ ადამიანს უნდა ზეცის მოქალაქე ყოფილიყო და ზეცაში დაემკვიდრებინა მას საკუთარი სული და ზეცაში ყოფილიყო. მართველი ადამიანი, ოღონდ მართველი პირდაპირ და ხაზი გაუსვა არ ნიშნავს მართველი ადამიანი იმას, ვინც ხორცს, ყველს და კვერცხს აჭავს. ეგ არა მართველი ადამიანი. მართველი არ არის მხოლოდ ის, ვინც მარტო საკვებით იკავებს საკუთარ თავზე რაღაც საკვებზე, რაღაცა საკვების დანამატებზე უარს ამბობს. ეს არა მართვა. მართვა არის სულიერი მდგომარეობა. უბრალოდ ეს ფიზიკური მართვა, რადგან ჩვენ ადამიანები ორი ნაწილისგან შევდგებით. სულისგან და სხეულისგან, რადგან შემადგენლობა გვაქვს. ამიტომ ადამიანს ჭირდება ხორციელი მართვაც, ან ფიზიკური მართვაც. და ხორციელი დიახაც ამ საკვებზე უარისკვა. და ესევე უმთავრესი არის სულიერი მართვა. ანუ რა არის სულიერი მართვა? როგორ მართლობს ადამიანი სულიერად? როცა ადამიანი საკუთარ სულს იმტკიცებს, აძლიერებს საკუთარ სულს და როცა ადამიანი მიეცემა მართვას ფიქრით, აზრით, გონებით, ცხოვრების წესით, თუნდაც საკვებზე უარისკვლით, როცა ადამიანი მოაუძლურებს საკუთარ სხეულს, იმიტომ რომ საკუთარი სული გაიძლიეროს, რომ საკუთარ სულს ძალა მიცეს. მართვა არის მაგალითად ძილზე უარისკმა. ძილზე უარისკმა ოდნავ რო არ დაიძინა. არა, ამას ანიშნავს მართვა. აი, როდესაც აი დილის ძილი ყველას მიყვარს, ხო? მეც ძალიან მიყვარს დილის ძილი და ალბათ ყველა თქვენგანს. აი, ზუსტად რო გაიგვიძებ დილის ძილი რო მოდის, აი, რო გინდა რომ შენი სხეული დაკბეს. აი, იმ დროს ვაგები ლოგიკიდან. ღამეს რო გაათენების კი არა, ბევრჯერ ეშლებათ ხოლმე, ძალიან ხშირად არის ხოლმე სასრულპირების რაღაცა, როცა ქადაგებენ სასრულპირები, როგორ ამას ქადაგებენ, იცი ასკეტიკას უქადაგებენ მრევლს. ერის ადამიანებს წარმოქმნიან უქადაგებენ ასკეტიკას. ბერების ცხოვრებას უქადაგებენ და ძალიან ბევრი ერის ადამიანი ასკეტურ რაღაცა ბერის ცხოვრებას ირჩევენ. ეს მიუღებელი და წარმოუდგენელია. ადამიანს რომელსაც გონება ნებებით აქვს ავსე ბილწიმით, აზრებით, იმედ რა დრო შენი ასკეტური ცხოვრება, რა დრო შენი ასკეტური ცხოვრება არის ბერების და მამათა ცხოვრება. შენ აქ უნდა ისწავლოსო, დილით ადრე გაგვიცება ისწავლო, ადრე ადგე, რაღაცა ცოტა ძილს, რაღაცა შეებრძოლო, წინააღმდეგობა გაუწიო, ცოტა ის მუცელი დააყორო და გააჩერო ეს მუცელი, რაღაც ესე ბოლომდე ამ ირის გემოზდემას არ მიყვე და რაღაცა ირის გემოზე გაიმარჯვა. ეს ატო ნახა, შენ რა დროს ასკეტური ცხოვრება გვაქვს, ეს იციან ხოლმე ზოგჯერ ადამიანებმა რაღაც ეს დიდლოცვებში შევარდებიან, რაღაც ესეთი იმაში და არაფრით არა, ერის ადამიანი, რომელიც მუშაობს, რომელსაც 4 შვილი ყავს, წარმოიდგინე, დედას რომელსაც 4 შვილი ყავს, მე მინახავ შემთხვევები, მახსოვს რომ ადამიანი წარმოიდგინე 4 შვილი ყავს მოსავლელი და შვაღამიანი ლოცვებს კითხულობს დედა. რა დროს დედისთვის შვაღამიანი ლოცვებია, შენ უნდა დაიძინო ადრე, უნდა გაიღვიძო ადრე, შვილებს საჭმელი უნდა მოუმზადო დილით, დასაცმელი უნდა მოუმზადო, ლოცვა უნდა წაიკითხო. ამაში ერთმანეთში არ უნდა აგერიოთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს. აი ძალიან ხშირად ადამიანი, როცა კითხულობს წმინდანების ცხოვრებას და ბერების ცხოვრებას, რო კითხულობენ, საკუთარ ცხოვრებაში ვერ გადააქვთ ამ ბერების ცხოვრება. იმას რაც კითხულობენ, ის როგორ მართლობდა ბერები წარმოადგენენ დღეში ერთხელ ჭამდნენ. ზოგი ბერი კვირაში ერთხელ ჭამდა საჭმელს. ზოგი ორ კვირაში ერთხელ ჭამდა საჭმელს. ზოგი სამ კვირაში ერთხელ ჭამდა საჭმელს. წარმოგვიდგენთ რა სიმაღლე ქონდა სულიერი და ახლა შენ რომ მოვიდობ, ახლა ესე ცხოვრება, შენ ხო მოკვდები. ზოგი წარმოიდგინე დღე-ღამის განმავლობაში მხოლოდ 1 საათი ძინავს.
2 საათი წინა წარმოიდგინეთ. მაგრამ ამან იცი როგორ მიაღწეს ნელ-ნელა მივიდა ეს რაც გავხსნით წარმოიდგინეთ ახლა ვიღაცა ლაშა ტალახაძეს ვარჯიშები რო აერჩევს ახლა როგორც ლაშა ტალახაძე ვარჯიშ ხო მოხდები წელი აქტივდება განადგურდები სხეული გაგინადგურდება მოგესწრება ყველა იმის ვარჯიშები სხვა არის ის სხვა მდგომარეობით მივიდა იქამდე ნემი ვარჯიშები შენ ვერ აერჩევ არ რომელიმე ფეხბურთელის ვარჯიში ახლა პროფესიონალი ფეხბურთელის ვარჯიშები რო აერჩევს ახლა ვიღაცა შენ ვერ გავძე მახო ის ხო ნელ-ნელა მივიდა ამ ეტაპამდე და ჯერ პატარა უნდა დაიწყო მე ესა უნდა ისწავლოს ყველაფერი და მერტმა მადრი და წყალობა არ მოგაბო მერტმა შეგაძლებინა სწორი მარხვა სწორი დამოკიდებულება ახლა ჯერ კიდევ გვიანი არა ციცოდეთ მოემზადეთ ამისთვის საკუთარი სული განაწყვეთ მოემზადეთ თელი გული თელი სული ყურადღებით მოეპარეთ ლოცვას მარხვას იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანი რომელიც სწორად მარხულობს და ადამიანი რომელიც სწორად მარხვა იცის მის გონებაში ნელ-ნელა მისი გონება იწყებს გაწმენდას მისი გონება იწყებს გასუფთავებას მის გონებაში უკვე ბილწი არაწმინდა აზრები აღარ მოდის ნელ-ნელა იმიტომ რომ ეს მარხვა არის იარაღი ისაკასური ამბობს მარხვისო საშინად ეშინია ეშმაკსო და რატო ეშინიაო ეშმაკს მარხვისო მარხვის ეშინია ეშმაკს იმიტომ რომ ქრისტემო ანახაო მარხვის ძალა ეშმაკსო იმიტომ რომ როგორც კი ქრისტემ 40 დღე იმარხულა როგორ დაამარცხდა მის წინაშე ეშმაკი ესევე ადამიანი რომელსაც ეს 40 დღის მარხვები ეძლევა და ამხელა საშუალება ამ მარხვის შენახვისა უკვე ესეთი ადამიანიო თელი საჭურული და აღჭურული არის თავიდან მოვიდა მარხველი ადამიანიო და მასთანო ეშმაკსო ბრძოლის ველზე გასვლა ძალიან უჭირსო მასო ვერ დაუპირისპირდება ეს იმას გასვლა რომ აი ისეთი მეომარი რომ გაიყვანო ბრძოლის ველზე ბოლომდე გამოსწრილი ნავარჯიშები მასთან ბრძოლის ველზე გასვლა ყველას გაუჭირდება მაგრამ ისეთი თუნდაც რომ აღჭურო ადამიანი ყველაფერი ჩააცვა ადამიანს აბჯარი ყველაფერი და წარმოდგენა არ კონდეს როგორ დამოიქნევს ეს ხმალი როგორ დაიჭიროს ფარი წარმოდგენე რა დღეში ჩააგდეს მეომარი რომელიც დაუპირისპირდება საერთოდ აბჯრის გარშე გაანადგურებს იმას იმიტომ რომ თულა ეს აცმულებს ეს ყველაფერი ჩაცმულებს ეს თელი აბჯარი და ესა ამის ხმარება არ იცის და განადგურდება კიდევაც ზუსტად იმას გავს ქრისტიანი რომელიც საჭმელო მარხულობს ლოცულობს ან ლოცვას კითხულობს მარხვას კითხულობს წირვას ესწრებაო მაგრამ გაშინა არსებული ეს ყველაფერი არ აქვს და ამ ყველაფერში გამოწვეული არ არის და ის წირვა ლოცვასა და ეს მარხვაო მასო ვეღარ შველის უბრალოდ ლოცვას შველის იმიტომ რომ მას სწორად არ იცის ამ ლოცვასთან დამოკიდებულებაო გუშინ ერთ-ერთი ჩემს მეგობარს ვესაუბრებოდი გუშინ წირვა ჩავატარეთ იქ და მე ველაპარაკებოდი ვესაუბრებოდი ამაზე მეთქი აი დაფიქრდი მეთქი აი რომ კითხულობ ამ საკითხებს აი გესმის მეთქი აი რომ დილით ახლა წამოხვედი აზერში წამოხვედი დღეს რომ შენ უნდა ჩაგეტარებინა ღვთისმსახურება ან უნდა წაგეკითხა ჟამლი უნდა გეპასუხა მუდრისთვის აპასუხებზე ენცადებოდი შენამის რომ მოდიოდი გესმა და აი რატო უნდა დამდგარიყავ ამ წირვაზე გაზრებული ქონდა ეს უბრალოდ საცხოვრა მომაწოდო მარტო პასუხი უნდა გამცე მარტო ჟამლე წაიკითხო თუ გაშინა არსებული გავს ეს და თუ ეს გაშინა არსებული არა გავს წარმოიდგინე ეს წირვა შეიძლება იქცეს ტკივილად და ეს წირვა შეიძლება გახდეს საჯირი როგორ შეიძლება ადამიანისთვის წირვაზე დასწრება გახდეს საჯირი საჯირი ხდება წირვაზე დასწრება მაშინ ადამიანი გაუაზრებლად გასამ წირვას და ღვთისმსახურებას არის მის ნავსტური მნიშვნელობა არის ნება ყველაფერში ესევე წარმოიდგინე მღვდელი რომელიც ამხელა წირვას აღასრულებს ამხელა მსახურება თქვენ წარმოგიდგენია წირვა ეს არის დედამიწაზე ამაზე დიდი მსახურება არ არსებობს ყველაზე დიდი მსახურება წარმოიდგინე გალობელი რომელიც გაზდა ღვთისმსახურებას ესწრება მრევლი რომელიც ამ წირვაში თანამონაწილეობას იღებს წარმოიდგინე შეიძლება მღვდლისთვის წირვის ჩატარება შეიძლება გახდეს საშინელი სასჯელი მღვდლისთვის და შეიძლება მღვდელი ამ წირვის ჩატარების გამო დაისაჯოს როგორ შეიძლება მღვდელი დაისაჯოს ანუ წირვასაკეთოს სასჯელი გახდეს მღვდელი რასამბოს ხო მერმე და მერმე მშვიდობით უფლისამე მართლოცოდ ვერე გუნდი პასუხოს უფალო შეგვიწყალენ შეგვეციენ გვაცხოვნენ შეგვიწყალენ და დაგვიცვენ ჩვენ ღმერთო შენით ამადრითა წავ ამას ვებედრებით ღმერთს მე ასამაღლებას ამბობს რამე თუ მოწყალე და კაცმოყარე ღმერთი ხარ მოწყალე და კაცმოყარე ღმერთი ხარ ღმერთს იმართავს და შენ და დიდებას აღოვეთ მამისა დაცისა და წმინდისა სულისა აცდამარადის დაუყუნთუკუნისამდე ამენ წავ ამ სიტყვებს ამბობს მღვდელი და შეიძლება მის ამ სიტყვების თქმა ეკლესიაში სასჯელად ეცეს რატო ეცეს სასჯელად ეცეს იმიტომ რომ ის მომზადებული წირვაზე არ მოსულა ის გააზრებულად იმ წირვაზე აღარ დადგა და ამხელა პასუხის გემოვნებაზე რომ დადგა და ესეთი პასუხისმგებლობა რო ქონდა ღვთის წინაშე და ეს სწორად აღარ ასულა მისთვის დასაჯელი გახდა ეს წირვა როგორც ადამიანი რომელიც წარმოიდგინე
მომზადებელო შევახა სპორტსმენი წარმოიდგინეთ ატარებს საჭიდაო ის ხო განადგურდება ეს ხო მოუგებია როცა ეს არ მომზადებულა ჭიდაობისთვის და სირცხვილი ხება მისთვის მე ის წაგება თუ მომზადებელი წარ თუ ახლა ის უფრო ძლიერი გამოვიდა მოგერია სხვა რამე შენ რომ მომზადებელი გახვედა ამის გამო წაგე ეს საშინელება და მოდელი წარმოიდგინეთ ყველა წირვაზე მხელა ბრძოლას გადის თქვენ ვერც კი წარმოვიდეთ გამხელა ბრძოლის ველზე გადის მოდელი როცა ის წირვაზე დგება და პირველ რიგში საკუთარ თავს უცხადებს ბრძოლას საკუთარ ფიქრებს აზრებს რომლებიც უხად მოაქვს ეშმაკ წირვის დროს ვერ წარმოვიდგენთ ანუ აი როცა წირვას ატარებ რამდენი ფიქრი რამდენი აზრი სულ ეს აი თავს გესმის ეშმაკი ამ ფიქრებით აზრებით რომ ეკიდა გაგიტაცოს და გაგიყვანოს ამ წირვიდან თქვენც რო გამისცეთ ამ წირვაზე რომ გახარ რამდენჯერ მიუტაცებია თქვენი ფიქრი და გონება ეშმაკს ხან იქი წაგიყვანს ხან იქი წაგიყვან ხან სახლში ხან სამსახურში ხან რაღაცა ფილმს რომელსაც უყურებს იმას გაგახსენებს ხან იმას ოღონდ აქ არ იყვას ოღონდ ეს სახურება არ მოისმო ოღონდ ამაში არ ჩარე ოღონდ ეს ყველაფერი არ გაითავისო მერტვა დააყოლწო და მერტვა გააგახარო და ყველა ზალა მოწმით ისა მერტი შეგეწიო დღე ხვალ არის წმინდა ანდრე პროცედურის ხსენება და მსახურება და ახლობლისებს ესეთი აზრი მომივიდა ხვალ უშაბათია სამსახურების დღეა და ღამის წევრი ჩავატაროთ ეს სახურება ანდრე პროცედურის სახურება ღამის წევრი ჩავატაროთ ამ სახურებას წმინდა ანდრე პროცედურის ტაძარში 11 საათზე დავიწყებ ჩვენ ღამის წევრის სახურებას ანდრეობა აჩაგუტარებია ღამის წევრი დარასოდეს და რაღაცა დღეს საფასურული გამოსტარა მოდი ღამის წევრი 11 საათზე ანდრე პროცედურის სახურება ჩავატაროთ მაგრამ ვისაც ის არა ვისაც არ ექნება საშუალება დირექტორსა მაშინ დილით არ ჩატარდება წირვა ფერისვალების ტაძარში ჩატარდება ერთ-ერთი მოწყარი 9 საათზე მერე ჩაატარებს აქ წირვას დილით 9 საათზე ფერისვალებას ჩატარდება წირვა და ღამის წევრით ანდრიაში წირავთ ღამის წევრის სახურებას ანდრე პროცედურის ტაძარში ჩავატარებთ მერტვა დააგვიწოთ მერტვა გააგახაროთ ესევე არის ბარბარობა არის 17-ში ძალიან დიდი დღესწაულია ბარბარობა და ყველას მიყვარს ეს გაცნობარი ბარბარე და 17-შია მისი სცენების დღე პარასკევს დილით 9 საათზე ჩატარდება წირვა ხუთშაბათს 4 საათზე ჩატარდება წირვა და უკვე კვირას კიდევ საოცარი დღე არის წმინდა ნიკოლოზის დღესწაულია და წმინდა ნიკოლოზობას ესევე შაბათს არის საბაობა სულ გადაბურეს დღესასწაულები 4 შაბათს არის 3 შაბათს არის ისეთ წმინდა სცენების დღე ერთელი კვირა ეს კვირა არის ძალიან დატვირთული კვირა არის დღეს აგვისტოს ნეკრესელის სცენების დღეა და დეკემბერი საერთოდ აი ძალიან უხვია დღესასწაულებით საოცარ უხვია დღესასწაულები და მისი მადლი და ამ საოცარ დღეების მაგის შეგვეწევს გაგვახარო დაგვიწვის მერტვა და ის კურთხევა წყალობა და მადლი არ უნდა ესე მინდა ერთი წელი გავიდა დღეს ჩვენი საოცარი ადამიანის გარდაცვალების დღე და ჩვენი ბესო რო გარდაიცვალა გასუთ აი სული მადლზე იდგა ყველაზე მაღალი ბესო ჩვენი მაღალი ბესო ერთი წელი გავიდა მისი გარდაცვალებიდან და ვთხოვთ რომ ყველა დღეს ლოცვაში მოესწრო ჩვენი ბესო ისევე ზურაბის გარდაცვალების დღეა ეს კიდევ მამა დავითი გარდაიცვალა დიაკონი და მერტვა მოიხსენოს და მერტა სასწაული დაუყენოს და ამ საოცარ კაცს არ ვიცი ჩვენი სიამაყე იყო ბესო და რატო აი რავი არ მახსოვს მე წირვაზე რომ მოსულიყავ ჩვენ ხვალ მოდივარ ცოტა კვეთა სადარეთ იმას და აი არ მახსოვს არც ერთი წირვა ჩემზე ადრეთაზე შეაყოფილოს აი მაგაზე იდგა ზუსტად წმინდა ემესხაძე დაალაგებდა ზევიდან თავის საფლებს და ყველა წირვაზე მანდები, აი რომ გამოდიო ხო და რომ გამოიხედები შვიდობა პოლოცაზე რაღაცა სული მიგას, ახლა რეზო დგას აგერ მიშვილი. სიმაღლე არა, სიმაღლე არა, მაგრამ და რეზო გაგახაროთ მერტმა და სიკეთე მოწით. მაგარი მამა ყავდა, იცოდე საოცარი კაცი და ჩვენი ყველა სიამაყე იყო და ჩვენი იმედი იყო ეკლესიის და მერტმა გაახაროს მოსასული. გაიხარდა.